ქართული ოცნების წინასაარჩევნო დაპირების ერთ-ერთი მთავარი პუნქტი პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და მასთან ერთად საპარლამენტო არჩევნებში მონაწილე ფაქტობრივად ყველა პარტიის აღზრდასთან დაკავშირებით გადაბაძდება და ახლა არ შესრულდება. მმართველი პარტიის საპარლამენტო უმრავლესობის 14 აპრილის ხდომიდან გაირკვა, რომ ქართული ოცნება დროებითი საგამოძიებო კომისიისთვის საქმიანობის ვადის გახანგრძლივების გამო პროცედურულად ვეღარ ასწრებს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებამდე ოპოზიციური პარტიების გაუქმებას. შესაბამისად, ამ პარტიებს არჩევნებში მონაწილეობა ისევ შეეძლებათ, თუმცა ამბობენ, რომ წლის ბოლომდე ახალი არჩევნების შემდეგ წინა არჩევნების დაპირებას შეასრულებენ. ვიღაცა ზედმეტი იმედები რომ არ გაუჩნდეს, არჩევნებამდე, ანუ ოქტომბრამდე, რაც კი პარლამენტია დამოკიდებული, თავისი სარჩევის შეტანით, რაც ჩვენზე ამ შემთხვევაში დამოკიდებული, აბსოლუტურად ყველა ეტაპი გვექნება გავლილი, ჯერ ხალხი გასცემს საკადრის პასუხს და მერე ჩვენ გავცემთ ჩვენი საკონსტიტუციო სარჩელით. ვერ ესწრება. საკონსტიტუციოს ხო თავისი პროცედურები აქვს, ეგრევე შევიტანთ სარჩელს და ეგრევე ხო არ დაიწყებს. ამიტომ ვუთხარით ჩვენ, რომ არასწორი მოლოდინები რო არ შევქმნათ. რეჟიმი გასამართლდება. თავიდან ბოლომდე და ეს პირობა რაც დავდეთ, ბოლომდე მივა. უბრალოდ მანამდე ამ რეჟიმს ადგილობრივ თვითმმართველობაში გაასამართლებს უკვე მორიგჯერზე ქართველი ამორჩეველი. მე სასპეკულაციო არ მივცეთ იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა რამდენიმე კვირით ადრე აიგრძალა ეს პარტიები არჩევნებამდე. კი ბატონო, ჩვენ ვტოვებთ ამ ველს თავისუფალს. თავიანთმა უფროსებმა დაავალონ გარედან რომ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა, როგორ განადგურდებიან 64-ვე მუნიციპალიტეტში, ამას ჩვენ ყველანი კარგად ვიხილავთ. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ ეს პარტია იდეაა და მას ქართული ოცნება ვერ გააქრობს. სხვა ოპოზიციური პარტიების ლიდერები მიიჩნევენ, რომ მმართველი პარტია პოლიტიკურ სპექტაკლებს მთავარი საკითხებიდან საზოგადოების ყურადღების გადასატანად დგამს. ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ქართული ოცნების პოლიტიკური რეიტინგი ნაციონალური მოძრაობის საპირწონედ დგას და თუ ეს პარტია აღარ იარსებებს, ქართული ოცნების რეიტინგიც შემცირდება. ნაციონალური მოძრაობა არ არის ქაღალდი ან ვინმეს მიერ ნაბოძები რაღაცა იურიდიული დოკუმენტი. ნაციონალური მოძრაობა არის იდეა. ამ იდეას ვერც რუსეთი მოკლავს და მით უმეტეს მისი მონები ის გადაწყვეტილებაც, რასაც მიიღებს ის სასამართლო ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში იქნება თავიდან ბოლომდე პოლიტიკური. არ გაუქმებისაც იმ რეალიებიდან გამომდინარე, რა რეალიებიც იქნება იმ მომენტში ჩვენს ქვეყანაში და როგორ შეძლებს ან ვერ შეძლებს დაუშვებს შეცდომას ან არ დაუშვებს შეცდომას ეს მოღალატური ბანდა. ივანიშვილს უნდა რომ პოლიტიკური პროცესი გადაარჩინოს საკუთარ სათამაშო მოედნად და რეალური პრობლემებისგან, საზოგადოების რეალური პრობლემებისგან ყურადღება გადაიტანოს აი ამ საცირკო წარმოდგენაზე, იმას ავკრძალავ, ამას დავიჭერ და ასე შემდეგ და ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელშიც 400,000-მდე ბავშვი შიმშილობს. ხვალ კიდე რასაც ეტყვიან, როგორც ქუთანს ჩასძახებენ და კვებს, ისევ იგივეს ამოძახებს. ოცნება ვერ სულთგმულობს ნაციონალური მოძრაობის გარეშე და ნაციონალური მოძრაობა არის ერთადერთი ფაქტორი, რის ხარჯზეც ოცნება ინარჩუნებს და მომავალშიც აპირებს შეინარჩუნოს ძალაუფლება. ამიტომ ჩვენი გუნდის პოზიცია რჩება ის, რომ ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, ყველა პლატფორმას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ სრული სიმართლე. გაცხადებულად, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისათვის ახლა პოლიტიკურ ველზე მხოლოდ ქართული ოცნება ემზადება. ოპოზიციურ პარტიებს, რომელთაც გასულ არჩევნებში მიიღეს მონაწილეობა, ჯერ ღიად არ განუცხადებიათ, რომ საარჩევნო პროცესში ჩაერთვებიან. ფაქტია, მმართველი პარტიის ახალი გადაწყვეტილებით ნაციონალური მოძრაობის ჩათვლით, ამის საშუალება ყველა მათგანს ექნება. ალეკო გვედაძე, ევრონიუს ჯორჯია.